უნივერსიტეტისა და ქავთარაძის ქუჩებს მალე ეს გვირაბი დააკავშირებს. ბაგების ხიდიდან ქავთარაძისკენ და პირიქით მოძრავი ავტომობილები ამ გზას უმოკლეს დროში და საცობის გარეშე გაივლიან. ტერიტორიაზე ახლა საბოლოო სამუშაოები მიმდინარეობს, რის შედეგადაც მონაკვეთზე სატრანსპორტო კვანძები მოიწყობა და მოძრაობა სრულად განიტვირთება. უნივერსიტეტისა და ქავთარაძის ქუჩების დამაკავშირებელი გზის და გვირაბის მშენებლობა მიმდინარეობს. ჩვენ გასულ წელს დავიწყეთ აღნიშნული სამუშაოების წარმოება და დღეს უკვე ერთ თვეში მთლიანად დასრულებული იქნება სამუშაოები. დღეის მდგომარეობით ძირითადი სამუშაოები უკვე დამთავრებულია. სამუშაოების პირველი ეტაპი საავტომობილო ხიდის პროექტს მოიცავდა. მეორე კი ქუჩების ერთმანეთთან გვირაბით დაკავშირებაა. შესასვლელ-გამოსასვლელში პანდუსების მოწყობასთან ერთად რეაბილიტაცია შავიშვილის ქუჩის მონაკვეთსაც უტარდება. იმისთვის, რომ ტრანსპორტმა თავისუფლად გადაადგილება შეძლოს, ტერიტორია ფართოვდება. გვირაბი უკვე აშენებულია, ასე ვთქვათ. ეხლა მიმდინარეობს გვირაბის შესასვლელ და გასასვლელი პანდუსების მოწყობა, ასევე კედლების მოწყობა უსაფრთხოებისთვის, ჰიდროსაიზოლაციო სამუშაოები, თანდათან ასევე ეს გვირაბის უფერდის, ასე ვთქვათ, მოჭრილი რაც იყო, უკუშევსება მიმდინარეობს, რომ პირვანდელი სახე მიიღოს იმ ტერიტორიამ, განათება მონტაჟდება, სანიაღო სისტემა ეწყობა, გარდა ამისა გვირაბიდან ქავთარაძემდე შავიშვილის ქუჩის მონაკვეთში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები, ვინაიდან იქ ვიწრო მონაკვეთი იყო და ვაფართოებთ ამ გზას, რომ გვირაბიდან გამომავალი მანქანა შეუფერხებლად მივიდეს ქავთარაძემდე. მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების ბოლო ეტაპი ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. 110 მეტრის სიგრძის გვირაბში ტრანსპორტი გადაადგილებას ორმხრივად შეძლებს. მოიწყობა საფეხმავლო ტროტუარები და ბორდიურებიც. ძირითადი კონსტრუქციები ბეტონის, რკინა-ბეტონის დასრულებული არის. ეხლა ძირითადად დარჩენილი არის პრაქტიკულად მოსაპირკეთებელი სამუშაოები. გვირაბის მარცხენა მხარეს საფეხმავლო ტროტუარი ეწყობა თავისი მოაჯირებით და დაცვით, რაც გათვალისწინებულია 51 დადგენილებით და მარჯვენა მხარეს დამცავი ბორდიური არის, მანქანების მოძრაობის თვალსაზრისით. იზოლაციის საკითხები დამთავრებულია. უნივერსიტეტისა და ქავთარაძის ქუჩის დამაკავშირებელი გვირაბი ერთ თვეში გაიხსნება. პროექტის ჯამური ღირებულება 12 მილიონ ლარს შეადგენს.